თქვენ გენიჭებათ უპირატესობა იმით, რომ თქვენ ზუსტად მაგის დასკვნით გენიჭებათ ორი. იცით, აქ დევრილები ხართ და ორი ხულა რამდენი არის, როდესაც ჩვენ კრიტერიუმებით გაკეთებს. ამას ემატება სოციალური ფონდი, რომელიც ბატონმა გიორგი მაღლა. ხულა, რაც თავისუფლად, მხოლოდ აქედან რო არის, წყალტობოდა როისა. ჩვენი მიზანია, სანამ ჩვენ ოკუპირებულ ტერიტორიებს დავბრუნდებით, განსახლების კრიტერიუმებით გავიდეთ.